გამარჯობა, მე ვარ ლევან ჭედია, დავით ველიჯანა, ვისკის მოყოლთა კლუბი, ნახე, anu, როგორ Johnny Walker-ი ყიდულობს სხვადასხვა ვისკის და შემდეგ აკეთებს თავის blends, White & Mackay-ის დაახლოებით ესე არის, ოღონდ არ ყიდულობს, იმიტომ რომ თავის დისტილერიები აქვს, სადაც იღებს ამ სხვადასხვა ვისკის და აკეთებს თავის blends. White & Mackay-ის მფლობელობაში შედის ისეთი ბრენდები, როგორც არის Dalmore და როგორც არის ჩვენი საყვარელი Jura. Triple Major. Ხო, Triple Measure. White & Mackay-ის Master Blender-ი არის ყველასთვის ნაცნობი და საყვარელი ულვაშა. Richard Patterson-ი აი რომ გიჟდება ხოლმე რა, რომ ფსიხდება ივენთების შეტარების დროს და ხალხს რო აგიგებს ხოლმე, რომ თუ არ მისმენ რას ხდიხარ რა, ასე უნდა ხოლმე. ხოლმე კიდე იმას ეუბნება, როგორ უნდა გასინჯობის კი? ჩაასხავს, გადაასხავს. აი მაგისთვის იყენებს White & Mackay-ის გადასასმელად. სანამ დაიწყებს Patterson-ი Dalmore-ის დეგუსტაციას, მანამდე ჭიქაში ასხამს White & Mackay-ის გამოაუდებს გადაასხამს, რომ გაჟღენთილი იყოს ვისკით. იქნება მეორე უკვე კარგი ვისკის ასხამს შეგით. ანუ უკვე ვარყოფითად დავიწყეთ ახლა ამ ვისკის შეფასება. მაგრამ მოდი მოუყვეთ 13 წლის დაზვლების White & Mackay, ეს არის ბლენდი. შიგნით შედის Dalmore და Jura და ხორბლის ვისკი არ ვიცი რა შედის. არის 40 გრადუსი. 13 წლის ნიშნავს 13 წლის Dalmore. 13 წლის Dalmore საკმაოდ ძვირფასი რაღაცაა. ხო, გაჩნდა მინიასხია. ხო, რაოდენობრივად. მაგრამ თუ გავთვალისწინებთ, რომ სულ ორი სინგლ მარტი აქვს White & Mackay-ის Dalmore და Jura, ანუ ერთი 30% მაინც ხო იქნება? გლახა უნდა იყოს. ხო. თუმცა შეფუთვა მაინც ბამბანერ გასავს. ხო, შეფუთვა თან რაღაცა ირეკლავს რაღაც. ხო, ია. დამძველებული არის მთლიანად თუ ნაწილობრივ მართლა ვიტყოდ, არ ვიცი, მაგრამ ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ამ 13 წლიდან შეიძლება 3 წელიც კი ხერესის კასრებში, რომელი კასრები არის ხერესის ოლოროსო, პედრო ხიმენესი, ფინო, ამუნტილადო, ამაზო არ არის ცნობილი, მაგრამ ნუ აი ფერზეც ეთყობა, ხებავს თუ არა ესეც არ არის ცნობილი, ალბათ ხებავს იმ პორტ დაალმორი. უკვე შეგვიდი იქნება და შეგვიდი ჩაასხოს ხო. მოიცი აქ. მოხევი თუ რამე დარჩებიდა. მეტი არც არაფერი ხო. Triple Measure და ნუ Triple Distilled გამიგე. Triple Measure არის სამი სხვადასხვა ტიპის კასრი ალბათ ხო. ხო, ნუ დაძველება არის სამი სხვადასხვა რაღაცა ესეთი გამოყენებული ალბათ. მე იქ დაფინიშება არის თუ შერეული არის თუ რა არის, ეს მარტო იცი ბატონმა უვაშამა. კაი. აი ეს არის ახლა ესე დავიწყოთ სხვა ამ მოიცკას. და მე დამორი ამოვაძრო. ხო, ჩვენთან იყიდება უვასაკო White & Mackay, საკმაოდ კარფათად ლიტრიანი, სადღაც 74-ლარად იყიდება. ხო, თქოსში იმ დროს იყიდება, რომ სამ ვიდეოს წერ, თუ შეიძლება ახლა 2-3 კერა გავიდეს და უკვე აღარ არის. ხო, და ეს არის 13 წლიანი, ნუ მოკლედ რა ვიცი, ნახოთ აბარა არის და დავსუნოთ. შემკოსუნა. ვა! შერი, სუმი, შერი, იგივე ხერესია. ხო, რა ხერესი აქვს? საკმაოდ მშრალი სუმი აქვს ისეთი, ქიშმიში. ნო, ტყვაპი, ტყვაპი. ამოიღო. ქიშმიში ტყვაპი ხო ერთად თავის დავცხად. აი, ტკბილი რა ქვია მაგას, სახელ დამოწდა. რა? აი, ის რომელსაც უზნობ და სახელ დამოწდა ახლა. ну кай ай ცოტა ისეთი მოტყუ ტყემლის არომატის იგიზნობა კიდე ხო ტყემლის ტყვაპები ხო არის ხო სხვა სხვა ხო არის მჟავე ტყემალი და ტკბილი ტყემალი კიდე აი ტკბილი ტყემლისკენ მიდის ცოტა არომატები ხო მართ არის სიმჟავეც აქვს აღონ ისეთი გამტკბარი სიმჟავე ან სიმჟავეს რო დაატკბობ რამე დამატკბობელით ერთი ხო ეს დამატკბობელი შეიძლება იყოს ისეთი კაროს იგიზნობა შვენივრად კი ვა ну блендის განწყობაც აქვს რა თა ახლა ბენდია და რა იქნება ხო ბლენდის განწყობა აქვს აი ეს ხერესის კასრები რო გადაციო იქით თუმცა უფრო დომინანტი არის ხო ანუ 60-40-ზე არის 60%-ი კასრები იგზნობა მაგრამ აი რო გადაციო იქით სტანდარტული ბლენდის ტიპის ცხვირჭა მომწარო ხო სადაც უკვე ხორბლობა რო შემოდის რა ხორბლის ბლენდში რაც ხორბლის ინცალე შემოდის ხომ ესე ნაკლები მეტი უფრო კარგი რამე რაც არის ის არის. გრადუსი თქვით? 40 გრადუსია, ნუ სტანდარტულად. L 72 51. აბა, ისმენთ.
Გამოაშრო სიცხარე? ბევრი არა. სიცხარე ნორმაზე არ. აკალი ნახე რა ხდება, რაც სუნზე ვთქვით, რომ ბლენდის მინუსი რაც არის ხოლმე, ხორბლის სიმწარე რაც შემოდის ხოლმე, სუნზე ხო ნაკლები იყო. გემოზე ცოტა მეტია კეკა. ბლენდი გემოზე წამოვიდა. უფრო უხეში გახდა გემოზე ვიდრე სუნზე იყო. ხო, სიუხეში მოიმა. ფინიში საშუალოზე მოკლე აქვს. მაგრამ თვითონ ხლუბს არ აქვს, წყალწყალა არ არის ხლუბი. წყალწყალა არ არის, ძალიან სუხია საკმაოდ. მაგრამ ფინიში არ აქვს. ფინიში ძალიან ხომე. ფაქტობრივად არ აქვს ფინიში, რა, შეგვიძლია თქვა, რომ ფინიში ამისთვის არ აქვს, ხო. და ნერნელა ჩამოდის ქვემოთ. ცხვირი არის ნორმალური, გემო არის ისერა და ფინიში საერთოდ აი ეგეთი ვისკი არის რა. გემოს თითქმის ცხვირის დონეზე დავიყვანე, მაგრამ გადაყვაფის შემდეგ ხდება რაღაცა, რაც ყველაზე დიდი მინუსი აქვს ამას. თუმცა მანამდე ყველაფერი გზია. ცხვირი კარგია, გემოც ასე თუ ისე სიმსუხე ზეთონება აქვს, წყალწყალა არ არის. აი ფინიშს ერთხება რა ბოლოს. ხო. აი მომენტია, ყო საინტერესო ვისკი, ცუდი არ არის, ხო ისე რა. ცუდი არ არის, მაგრამ 13 წლიანისთვის მეტი მოეთხოვა. ხო, მაგრამ ბლენდია მაინც. ხო, ბლენდი არის ხო. დაიღირება ახლა ეს. ეს და ეს აბოტა აღარ გამოდის ხოლმე ეს ხო ეს სამწუხაროდ აღარ გამოდის მაგრამ ვისკი ბეიზზე ყოლავის ხო ეს საერთოდ დაახლოებით 30-დან 35 ევრომდე აწერია რა ნასერჩი მაშინ ახლა მანდაში პრინციპში ხო რა ვიცი ხა რაღაცებს კი იპოვი მაგრამ 35 ევრო 35 ევრო ტიპიდი კლენკიჩის უი კლენკიჩი კაი ვისა კლენკიჩის ნახულ ხო გვაქვს გვაქვს ხო გამოიტანე საბარია კამ ანაკა ანიკა აკა ხო კაი ნახეთ კაი ვისკი ხო არა ცური ნორმალური ვისკია პრინციპში თუ ხელმისაწვდომ ფასად მოიპოვებთ და შეხვდებით სადმე და იყიდით იმეც არ გაგიცრუებთ რა ყოველ შემთხვევაში ოღონდ რაღაც ფასს არ უნდა გადასწრეს ხო მართლა 30 ევროს ზევითა მე მგონი უკვე მაღარებია თუმცა ნუ მოიწუხება ბლენდები ზოგადად ესეთი ზვირფასი არ არის ხოლმე ერთი ბლენდი ვიცით რომელიც ესეთი ზვირფასი ეს არის Blue Label-ი ხო რომელიც არა ერთი ვიდეო მოგ Blue Label-ის რომ ეს არის უნიკალური ვისკი და ჩივასი, გადავუძოს ჩივასი. ხო, 25 წლიანი ჩივასი, მეგონი მე მაქვს წერილი, შენს გარეშე შევწერე ისკი, თუმცა ერთად გავსინჯეთ კიდეც. კი ბატონო, გავსინჯეთ. ხო, კი. აი რა სიტყოდი ახლა Blue Label ჩივასი და White and Mackay 13 წლიანი რობედოს როგორ დაალაგებდი მაგლიდან ქვემოთ. აა ხო, რა როგორი კითხვა დაგისვი ახლა ვიდეოში? აა, რა, შენი ხო, საერთოდ არ უკრებდა. ვივიწყებთ ფას, ხო, ვივიწყებთ ფას და ვალაგებ ესე ჩივასი 25-იანი. ხო. მეორეზე ეს. ნუ რა უკნა ახლა, ნუ რა ავაკეთო. ხო, ნუ ეგრეა. მაპატიე, ვისაც სიგიჟემდე გიყვართ და გიждებით და ზედამთვარე ამოგდით კოლექციონერებას არ გულის ხო? იქ არის ბულდების რაღაცა გამოშვებები და ხაზები და ვერსიები, რომლებიც კოლექციონერები ჩვენ ჯგუფში ხართ და მივესალმები თქვენს მოგროვებას, მაგრამ რა ვიცი, ბულდების ამბავში სტანდარტული ბულების გულისხმობ იქაც არის აპლიკაციაში. გასულ სეზონზე ბულები ხო, ნუ აი სა გამისინჯავს ხა შეიძლება მართლა კარგია, მაგრამ სტანდარტული ბულები მე მიჭერნია. სიმსუხე მაინც აქვს კარგი რა. აი ნახე ბიჭო, გემო ხოა, გემო სიმსუხე. პირში სიმსუხე რა გამაძღო რაღაც ვარი. კარგი, რა კარგი ხო ფინიში ცოტა ისეთია, კაი მოიკოჭლებს და რაღაც, მაგრამ სუხია რა, რა გავაკეთო ახლა ის ყალია. ანუ ის ხერესის გასავალი შეტყობა ამას ეგრე არ ამეთქო არ ამეთქო ხო ძალიან მსუბუქია მე ამბობთ მაგრამ ბულები სტანდარტული 40 გრადუსიანი იყო 40 გრადუსიანი რაც სტანდარტული სამშაბათ ადასოს რაც გასინჯე ძალიან წყალწყალა იყო ჩემთვის ძალიან წყალს კი შეიძლება იქ რაღაცა ჰარმონიული არომატები რომელიც წაიღო წყალმა აი წყალმა გადაიარა დინა ჩანჩქერ ჩამოვიდა და იქ რაღაცა ზედაპირზე სუნი დარჩა აი რაღაც ეგეთი
Cari mă uitați, că am șoase de rie. Sfânt jos video, aici nu mă caise, eu îi sotez. Rătrasit, am uitat, am acasă. Mă cam bici ce mi-e, dragă, la urmă. Mă duce eu, pasut, dă-mă ușe, tot, bă. Și eu, pasut, tot, rău, ce mi-a zrit, sunzet, hamamat, mi-am zrit, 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 Asta e un lucru care se întâmplă. Este mama mea și cursul scurt, s-a făcut mail, ar vina ne diară na ira, tra. Ar vina de puri, am gata mare vina ne diară. E gari de ega. Ama, he, care tu alisi ne diară? Madlu, baru, eu cunosc dit, gamuizare, ce e mi-e. Arhita, gata, Facebook, și gupșii, viski, s-a făcut, tak lubi. Jo, care?